გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია ახალი ამბები, მე ეცუნა ინცკირველი ვარ. ცესკოს ბოლო მონაცემებით პროპორციულ ნაწილში 2345 საარჩევნო უბნის ხმების წინასწარი შედეგები ასეთია. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 49.92%, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 26.7%, პატრიოტთა ალიანსი 4.88%, ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატები 4.13%, პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის 3.6%, ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა 3.36%, ლეიბორისტული პარტია 3.04%, უსუფაშვილი რესპუბლიკელები 1.48%. ცესკოში იმყოფება ანა ახალაია. პროპორციული სისტემით დათვლის შედეგებით საარჩევნო ოლქებში გახდება თუ არა მეორე ტურის ჩატარების აუცილებლობა, რას აცხადებენ ცესკოში? ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ.